დასაწყისში მოკლედემარკა სახელმწიფოს ნომერ პირველი მტრის შესახებ. ყველა თავმოყარე სახელმწიფო უბრალოდ ვალდებულია მტერი ყავდეს. თუ არავინ გერჩის, ესე იგი არაფერს წარმოადგენ, არანაირი ამბიცია არ გაქვს, არავისგან არაფერს ითხოვ და შენგანაც უკვე აღარავინ არაფერს ითხოვს. ყველაფერი უკვე წაგართვეს. საქართველოს ძალიან გავს ასეთ სახელმწიფოს. ტერიტორია ოკუპირებულია, მსოფლიო ან თუნდაც რეგიონულ გავლენაზე პრეტენზია სასაცილოა, ეკონომიკური ექსპანსიის შესაძლებლობა ნულს ქვემოთაა. მოკლედ, თუ ვიტყვით საქართველოს პრინციპში მტერი არ ყავს, იმ გაგებით, რომ ამაზე უარეს რაც გჭირს, უკვე ვერავინ ვერაფერს გვიზავს. თუმცა მთლად ასეც არაა. ბოლო ორი თვის განმავლობაში საქართველოს სახელმწიფო სერიოზული საფრთხის წინაშე აღმოჩნდა. საკურველია, მაგრამ საფრთხე ამ შემთხვევაში არც იმპერიულ რუსეთს, არც ისლამისტურ აღმოსავლეთს და არც მსოფლიო მასონთა გაერთიანებას არ უკავშირდება. მტერი ნომერი 1 დაახლოებით 11-მეტრიანი დიამეტრის ლითონისგან დამზადებული ეგრეთ წოდებული თანამგზავრული ანტენა აღმოჩნდა. სრულიად უწყინარი საგანი, რომელიც როგორც სახელიდან ჩანს, დედამიწის ხელოვნური თანამგზავრიდან სიგნალის მისაღებადაა საჭირო. უკვე ორი თვეა სახელმწიფო უსაფრთხოებაზე პასუხისგებელი უწყებები მთელი ქვეყნის მასშტაბით ამ თეფშების დაპატიმრებით ვითარიან დაკავებული. დღეს თბილისის სახალხო სასამართლო ტელეკომპანია მაესტროს მიერ შემოტარილი ანტენების დაყადაღების მოთხოვნასთან დაკავშირებით პროკურატურის შუამდგომლობა დააკმაყოფილა. სასამართლოს გადაწყვეტილების დასაბუთება სტანდარტულია. პროკურატურის მტკიცებით პოლიტიკური ორგანიზაცია ქართულ ოცნებასთან დაკავშირებული კომპანია ელიტა ბურჯის ხელმძღვანელ პირთა დავალებით კომპანია მაესტრომ საქართველოში შემოიტანა დიდი ოდენობით ანტენები, გამოძიების ხელთ არსებული მტკიცებულებები მიუთითებს, რომ ანტენები კვლავ გამოყენებული იქნება მოსახლეობისთვის უსასყიდლოდ გადასაცემად. პროკურატურის ღონისძიებები მიზნად ისახავს წინასაარჩევნო პროცესების დაცვას შესაძლო დანაშაულებრივი ჩარევისგან და პოლიტიკური პარტიებისა და მოქალაქეების საარჩევნო უფლებებისა და გამოხატვის თავისუფლების უზრუნველყოფას. თავი დავანებოთ საქმის იურიდიულ მდგენელებს. პროკურატურის განცხადება სრულიად დაუსაბუთებელ მტკიცებულებებზე აგებული. მაგრამ ყველაზე ორიგინალური თვით ტელეკომპანია მაესტროს მიერ მოსახლეობის მოსყიდვაა, რაც თავისთავად მაესტროს პოლიტიკურ პარტიად გამოცხადებას გულისხმობს. გატარებულ ღონისძიებებში, როგორც ამას მთავარი პროკურატურა უწოდებს, საინტერესო ისაა, რომ მოქალაქეების საარჩევნო უფლებებისა და გამოხატვის თავისუფლების მთავარ შემაფერხებლად ალუმინის თეფშია გამოცხადებული. ანუ სხვაგვარად, თუ იწყის პროკურატურის მტკიცებით ადამიანის ფუნდამენტური უფლებების თვალსაზრისით, დღეს საქართველოში ყველაფერი კარგადაა, მაგრამ საკმარისია ქვეყნის მოსახლეობის აივნებზე ან რაიმე სხვა მოსახერხებელ ადგილას გამოჩნდეს ლითონის თეფში, ყველაფერი გაფუჭდება. მოსახლეობის უფლებები დაუცველი აღმოჩნდება. მტერს არ ზინავს. თუმცა თავისთავად სატელიტური ანტენა ვერავის ვერაფერს დაუშავებს. ბოლო სამეცნიერო კვლევები ადასტურებს, რომ ასეთი ანტენები ჯანმრთელობისთვისაც კი სრულიად უნებელია, არათუ კონსტიტუციური უფლებებისთვის. მეორეს, რომ უშუალოდ ანტენა მართალია საკმაოდ რთული ინჟინერული ქმნილებაა, მაგრამ განცალკევებით სრულიად სტერილური მოწყობილობაა. მთავარი სიგნალია, რომელსაც, როგორც უკვე ითქვა, ეს მოწყობილობა დედამიწის ხელოვნური თანამგზავრიდან იღებს. ანუ ინფორმაცია, რომელზეც თეფშის ფლობელს ხელი მიუწვდება. ტელეკომპანია მაესტროს მიზანი მოსახლეობისთვის ანტენების დარიგებისას ცხადია საკუთარი მაყურებლის რაოდენობის გაზრდაა. მაესტრო თანამგზავრული ტელევიზიაა. მისი სიგნალის მისაღებად რეგიონებში თეფში ისეთივე აუცილებელი ატრიბუტია, როგორც თავად ტელევიზორი. არ არის თეფში, არ არის მაესტრო. მარტივი ფორმულაა. იმდენად მარტივი, რომ თავად პროკურატურაშიც კი ესმით. ამიტომ თეფშები უნდა დაყადავდეს. ყველა კონკრეტულ სახელმწიფოს კონკრეტული მტრები ყავს, მაგრამ თავისუფალი ინფორმაცია კონსტიტუციაში ჩაწერილი ლამაზი თეზისების მიუხედავად ყველა სახელმწიფოს მტერია. საქართველოში კი, სადაც სახელმწიფო ერთპოლიტიკური პარტიის სინონიმია, ინფორმაცია მტრებს შორის ყველაზე მთავარია. ეს იყო რემარკა. გადაცემის შემდეგ ნაწილში კვლავ ყადაღაზე ვისაუბრებთ, უფრო ზუსტად კი კიდევ ერთხელ დავაბრუნდებით თემას, რომელიც ბოლო დღეებში არაერთხელ განიხილეთ. წარუმატებელი აუქციონის შემდეგ აღსრულების ეროვნულმა ბიურომ ქართულ ჯგუფისა და პროგრეს ბანკის აქციების იძულებითი მართვის რეჟიმში გადაყვანასთან დაკავშირებით თბილისის საქალაქო სასამართლოს მიმართა. ბიუროს მოთხოვნის დაკმაყოფილების შემთხვევაში ორივე კომპანიაში დაინიშნება იძულებითი მმართველი, რომელიც მართვის შედეგად მიღებული თანხებით ეტაპობრივად დააკმაყოფილებს კრედიტორებს, ანუ სახელმწიფოს. ამასთან იძულებითი მმართველი სარგებლობს მესაკუთრის ყველა უფლებით. ქონება კი რჩება მოვალის საკუთრებაში. პარალელურად, დღესვე სახელმწიფო აუდიტის სამსახურის, ანუ ყოფილი კონტროლის პალატის ინტერესის ობიექტი ქართულ ბანკის გენერალური დირექტორი ნოდარ ჯავახიშვილი გახდა. აუდიტის სამსახურის მტკიცებით გაცხადებული პოლიტიკური მიზნებისა და ამოცანების მქონე ფიზიკური პირის, ბიზნეს ივანიშვილის და მისი მეუღლის ეკატერინე ხვედელიძის საბანკო ანგარიშებიდან 2012 წლის განმავლობაში ბანკის დირექტორის პირად ანგარიშზე 6 მილიონ ლარამდე ფული ჩაირიცხა, რომელიც ამ უკანასკნელმა ჩარიცხვისთანავე გაიტანა ბანკიდან. მატრიცაში ნოდარ ჯავახიშვილი. სამშვიდობისა ბატონო, მიხარია მდიდარი კაცი ყოფილხარ, საერთოდ მიყვარს მდიდარ ხალხთან საუბარი. სამშვიდობისა. ეს თავისებური დამოკიდებულება აქვს ცხოვრების მიმართ. რა უქეით მოიც ამებს გაიტანეთ და საწაიერეთ მე. ქვენს მოყურებელს და გისმენდი თავიდან ბოლომდე და წარეთ მეღიმებოდა, იმიტომ რომ სასაცილო იქნებოდა. ალბათ სულ სხვა კონტექსტში, ახლა სატირალია.
იმისთან და დღეში ვართ. პირველ რიგში ალბათ იმას უნდა გაუსვა ხაზი, რომ რაში ჭირდება კონტროლის პალატას, რომელსაც გამოძიების და არამარტო გამოძიების სამსახური ქვია. ხო. ეს მანამდე დავამთავრე ჩვენ საუბარში, მე კიდე გადაერქვა სახელი, ამიტომ მოიხსენიოთ ისე როგორც იყო. ასე თქვა, საჯარო საშუალებით, მას მედიის საშუალებით მიმართვა. დაბარების უფლებაც აქვს, გახდის უფლებაც აქვს, დაკითხვის უფლებაც აქვს, შემოწმების უფლებაც აქვს. შემოწმება დავიწყეო ამას რატო აცხადებს წინასწარ. ნე, ორგანო. მარტივია, ხო? აქ შალპიერზე ელაპარაკი, თორე როგორ აი ამ განცხადების უკან რა რეალობა დგას. ქალბატონო ნათია მოგელაძე მარიცის? და ქართულმა საზოგადოებამ არიცის რომ რა რეალობა დგას, რა 6 მილიონზეა ლაპარაკი, რათან ხაზეა ლაპარაკი, რატომ გადის ეს თქვენი ანგარიშიდან თუ გადის და რატომ ესე გამოგაქვთ და მე რას უშვებით? ამ 6 მილიონზე საერთოდ როგორ უნდა ვილაპარაკოთ არ ვიცი, იმიტომ რომ იმას რასაც ხვდები და უცებად მეტყვი, გეტყვი შენს და მეტყვი ჩვენს მაყურებელსაც ჩემს პირად ანგარიშზე, ჯერ პირველ რიგში განცხადება უნდა გავაკეთო. 58 წელი რაც დაუბოგინოთ ამ ქვეყანაზე და არასოდეს, არათუ ბიძინა ივანიშვილს და ეკახე ხვედელიძეს, არავის არასოდეს არ ჩაურიცხია არც ერთი კაპიკი. და ზუსტად ამის მომიდოდა რომ ქალბატონო ნათია მოგელაძემ არიცის ეს? ბოლოს და ბოლოს საზოგადოებამ ძალიან კარგად იცის 9 თვე. აქამდე იჯდა 3 წარმომადგენელი ეროვნული ბანკისა, მე ერთი ოქსნეს, ნუ გაუშვეს ჩვენგან და ორი ზის დღეს ყველა ოპერაციას წინასა რა კონტროლს არიციან, ვის ანგარიზია ლაპარაკი, რა ანგარიზია ლაპარაკი, ვინ ვის ურიცხავს. ხო, და საერთოდ ესეთი განცხადება, ბოდიშ შეხთია ეს სიტყვა უნდა გამოიყენო, მაგრამ პრაქტიკულად ციბრიყვეში გადანაშაურებენ. თუ კი ადამიანს უნდა რაღაცა ოპერაცია ჩაატაროს, არაკანონიერი რაღაც ფული გაათეთროს პირობითად, ესე ვთქვათ, ხლა ისეთი კატეგორიის ბანკირი, როგორც თქვენ ახართ და ვთქვათ, ისეთი ბიზნესის მფლობელი, როგორც ბიზნეს ივანიშვილი, რაღაცა სხვა სქემის მოფიქრება შეიძლება. ალბათ რომ ესე პირდაპირ საკუთარი თანამშრომელი არ დაწვა, ესე ვთქვათ. ეს ყველა ნებისმიერი ბანკირმა იცის, როგორ შეიძლება რაღაც ფულის გათეთრება შემოვითი გზით. არ არის ეს. აი ზუსტად იმ ხალხზეა ეს შავი პიარი გათვლილი, რომელიც აი ამდეს ვერ გაიაზრებს, თუმცა ეს მარტივზე მარტივია, ხო? სულ დაგვიკარგია ჭუაგონება და ხო, სპეციალურად თავს იუპავთ ხო? თუ ჩუქნიდა და ვერ გავიგეთ რომ ნაჩუქარი უნდა დაიბეგროს ჩვენ ესეთი გაუნათლებელი ხალხი ვართ. კიდევ ერთი გეუბნები და ეს ძალიან კარგად იცის ქალბატონო ნათიამ და აქ რო ჭეშმარიტების ერთი მარცვალი მაინც იყოს, დიდი ხანია უკვე ნოდარჯავახშული მინიმუმ ციხე შეჯდებოდა, ნუ და კიდევ ერთი 10 მაგი ოდენობი დაგვაჯარიმებდნენ ალბათ პარალელურად მე და ეხა 5 მაგი, ანუ 4 პოტენციალურად მე 5 მაგი, მე 5 მაგი მეკუთვნის, მაგრამ ბიზნესს ხუნდა და ბიზნესს ხუნდა დააჯარიმო. პოტენციალურად 30 მილიონს ელოდება თქვენგან ბიუჯეტი ესე. ძალიან გაცილებით დიდხანს მოუნდება მაგ 30 მილიონის ლოდის ვიდრე იმ 75 მილიონისა, რომელიც ვითომ იმ პროცესებიდან უნდა დაიწყოს. დაუბრუნდით ხალხს. საზოგადოებას გეტყვი ბარემ, სინამდვილეში რა არის? ალბათ რაც ქონდა თქვენ უბანში, იმიტომ რომ ზუსტად ვერც მე ვერ ვამბობ, დღეს სამწუხაროდ არ მომეც საშუალება რომ მენახა ის ანგარიში. იმიტომ რომ ეს განცხადება გაკეთდა თუ არა საქართველოსი არ დარჩა ჟურნალისტი, ვინც არ დარიკა და მე ორ ტელეფონზე ერთად საუბრობდი, ზოგ შემთხვევაში სამზე ერთად, მაგრამ ვერ ნახე. თუმცა ჩემი ინფორმაციით სულ ლაპარაკი არის დოლარებში 2 მილიონზე ცოტა მეტი. აი განვიწლის დასაწყისიდან პერიოდში. ეს არის ბატონი ბიზნეს და ქალბატონი ეკას ანგარიში. მინდა მოახსენო ქალბატონ ნათია მოგელაძეს, რომ ისეთი მდიდარი ადამიანები, როგორც ბატონი ბიძინა, არ დადიან ყოველდღიურად ბანკში ან ფულის გამოსატანად, ან რაიმე ოპერაციის ჩასატარებლად. ჩვეულებრივ მათ ყავთ დობით აღჭურვილი პირები, რომლებიც ამ ოპერაციას ასრულებენ და ეს სხვანაირად რო იყოს, ნახევარი მსოფლიო სიცილით დაიხოცებოდა. და მე ვარ მათი დობით აღშურული პირი და ის პირადი ანგარიში ნოდარჯავახშვილი, რომელიც ქალბატონ ნათიამ გაახმოვანა დღეს, ეს არის პირადი ანგარიში ბატონი ბიძინასი და მისი მეუღლის ქალბატონ ეკახვედელის. თქვენ განკარგავთ უბრალოდ ბატონ ბიძინას დავალებით ამ ანგარიში. რასაკვირველია და ეგლა მე ზოგიერთისგან განსხვავებით ოჯახში გაზრდილი კაცი ვარ და არც სურვილი გამჩენია და არც თავხედობა არ მაქვს, რომ კითხო ბატონ ბიძინას რაში გჭირდება, თქვა ეს ფული და სხვადასხვა არც ბიზნეს მიუხედავად ჩვენი დამოკიდებულებისა არასოდეს არ მოუყოლია რაში ხარჯავს ის ფულს. და ის რომ სოფლიოში ერთ-ერთმა უდიდესმა მილიონერმა
მილიარდელმა 6 თვის განმავლობაში, ეხო გეუბნებით ამ ციფრებს გადავამოწმებთ, მაგრამ თუ გნებავთ 6 მილიონი ლარი იყოს. კი ბატონო. 6 მილიონი ლარი რომ დახარჯოს და ვისი ოჯახს და პირად საკუთრებს, ვინმეს უკვირს? მე ვერ გეტყვი. მე მარტო არ წარმოვიდგენია რა შეიძლება ღირდეს იმ სასახლის შენახვა, რომელშიც ის ცხოვრობს და წარმოვიდგენია თანხაზე ალბათ. მაპატი ეს განათება მარტო რამდენი ნაგვისფულია გადაცემა. ახალი არხი არის მე მგონი. მე მანამდე მუშაობას დავიწყებდი, ბევრი დრო მქონდა. მე შუა დღისას როცა ხელოდა, შემდიოდი და უყურებდი ხოლმე. იქ აჩვენებენ მილიარდელების ცხოვრების ამსახველ. ხო, აქვს 250 მილიონიანი, ვთქვათ, გემი და იქ მიიწევს, ვთქვათ, ადამიან კონკრეტული დიდარი ადამიანი, სოფლის ყველა ცნობილ ვარსკვლავს და ვთქვათ 3 დღე, 4 დღე, 5 დღე ზოგჯერ ერთი კვირა, იქ ცით რაღაც ეს კახურ ჭაჭას არსვავენ. იქ ერთი ბოთლი ვისკი შეიძლება ღირდეს 50000 დოლარი. ეს მათი საქმეა ბატონო, და მოდი დავნე დიდრების ცხოვრების განხილვას ისედაც. კი ბატონო. გადავიდეთ უშუალოდ იმაზე, რაც მოხდა უკვე ქართულ ჯგუფთან დაკავშირებით. ჩვენი პროგნოზები რაღაც არ გამართლა, ანუ ჩვენ ორი ვარიანტს განვიხილავდით, რომ ან მოხდებოდა ხელმეორე აუქციონზე გატანა, ან სახელმწიფო საკუთრებაში გადატანა, მოხდა რაღაცა სხვა. იზოლებითი მართლა არის ეს კომპრომისული ვარიანტი, გარკვეულწილად თუ რაღაცა სხვა ამბავზეა საუბარი. დღეს ეს მაგას ვერ შეხვდა. აი ჩვენი თანამშრომლობა, მე თუ გნებავთ სხვათვის განმავლობაში, ჩემი თუ გნებავთ პირდაპირ ნებისმიერ ჟურნალისტად. სულ მაგ თემით ვიწყებ. რომ რატომ მეკითხებით მე და იზოლებულს ხდით რომ ვიოცნებო ან ვიმარჯიებო? თუ გითხეთ იმად რის გაკეთებას აპირებთ, მაგრამ ისინი პასუხს არ გაძლევენ, მე რე იზოლებულია, ჩვენ ერთ იზოლებულს ხდებით. ისინი გეუბნებიან, რომ ჩვენ კანონით ხონ ამის უფლება და გავაკეთე. არის ეს. ამიტომ მარჯიელობაში ვერ ვარწყავთ ყოველთვის ზუსტად და აქ არაფერი გასაკვირი არ არის. სხვათაშორის ეს ნაწილი არასოდეს არ იყო მე როგორც ვიცი გამოყენებული საქართველოში, თუმცა კანონიერია გასაკვირი. ანუ რა მოხდა? პირველმა გადაწყვეტილებამ მახსოვლების სახემ არ მოიტანა ეს სასურველი შედეგი და ეს შედეგი მე არ აღძის და თქვენ ბრძანეთ რომ ეს არ დადგება ეს შედეგი შეუძლებელი იმიტომ რომ იდეაში იყო მხოლოდ რომ შეეშინებინათ ბატონი ბიძინა და გადაეხადა მას ეს ჯარიმა და ეს არ წინასწარ თქვი თუ არ გამოვა მაგრამ ამას ელოდებოდნენ მე მახსოვს მე მგონი ქალბატონ ნათიამ განაცხადა ზუსტად რამდენიმე დღის წინ ერთი კვირის წინ თუ აბარას იზავსო ბანკს ვარ დათმობსო ნუ ყოველშვიში ვიღაც სახელისუფლო წარმომადგენელი განაცხადა ანუ დარწმუნებულები იყო ნუ ეს არ გამოვიდა შემდეგ ის ორი ვარიანტი რომელიც გინდა გაეკეთებინათ იქნებოდა აუცილებლად პირდაპირ და ღია ხელყოფა უცხოელების საკუთრებისა რომლებიც გამოაგზავნეს თავენ წარმომადგენლები დაატვირთული აბსოლუტურად ლეგიტიმური უცხო სახელმწიფოს და საერთაშორისო კანონმდებლობით დამტკიცებული დოკუმენტებით და აჩვენეს შეიტანეს სარჩელი ხო რომ არ არის ბატონო ეს ბიზნეს იმანიშვილის და ეს ჩემიაო. ამიტომ ექსპროპრიაცია პირდაპირ ვერ განახორციელეს და გამოსავალი მოძებნეს ასეთი, თუმცა ესეც პრინციპში ექსპროპრიაციაა, მაგრამ რამდენად არის ეს გამოსავალი? დღეს განვიხილავდით და წერია რომ ამ იზოლებით მართლაც პრინციპში აქვს ყველა უფლება, რაც აქვს მესაკუთრეს. თავი დავინებოთ იმას, რომ თქვათ, როდესაც ეს არის, თქვათ, ჩვენ შევსწრები ვარ საქართველოსში ბანკებში ყოფილი ასეთ სიტუაცია შესულა იქ იზოლებითი მართველი, გაკოტრების მართველი ერქვა მაშინ. ხო, ის ხარამია. ხარამია, მაგრამ ნუ პრინციპი მუშაობის, ხო, იქაც ცდილობდნენ ბანკის რაღაც აქტივების გაყიდვას იმისთვის, რომ დაეკმაყოფილებინათ, ხო, მეანაბრები და ასე შემდეგ. ამ შემთხვევაში როგორ მუშაობს კანონი? ერთის ხვი ნათქვამია, რომ იზოლებითი მართველი, მართალი პერიოდი არ არის მითითებული, მაგრამ იქნება მანამ, სანამ არ მოახერხებს ამოიღოს ის 75 მილიონი არდაფაროს ჯარიმა და შემდეგ ქონება დაუბრუნდება კლავ მფლობელს. მეორე ხვი მას აქვს ვალდებულება, რომ გაისტუმროს ეს დავალიანება სახელმწიფოს წინაშე, ეს არის სახელმწიფოს ადამიანი და ეს არის უფლებამოსილი იმუშავოს ისე როგორც მფლობელმა. ანუ მას შეუძლია რაღაცები გაყიდოს. აქციებს ვერ გაყიდის, მაგრამ შენობა გაყიდოს, ტექნიკა გაყიდოს. ასე შეიძლება. აქვს თუ არა მას ამას უფლება? არ ვიცი. იმიტომ რომ ეს პროცედურა ასეთი მიმართულებით გაწერილი არ არის ყოველშვიდში კანონმდებლობის იმ ნაწილს, რომელსაც მე გავცნობი ვარ ოდესმე. ეს გაკოტრების მართველის სხვა შემთხვევაში ინიშნება და მას უფლებები აქვს. აქ ლაპარაკი პირდაპირ არის პრინციპში, თუ სწორედ წავიკითხავთ კანონს. კანონის იმ ნაწილს, სადაც მეტნაკლებად გახსნილია ეს ნაწილი, საუბარია იმაზე, რომ ნაყოფით, ქონებიდან მიღებული ნაყოფით, ანუ მხოლოდ ახლად შექმნილზეა საუბარი. ანუ აი ეს ჩანაწერიც ნიშნავს, რომ ქონებას ვერ შეეხებიან. აა, ასე. ქონებას ვერ შეეხებიან, თუმცა სარგებლობს ფლობელის უფლებებით. ანუ ფლობელს შეუძლია ქონებასაც შეეხოს და რაც უნდა ისქნა. არა, მაგრამ აი ეს შეზღუდვა არის. შეზღუდვა არის. ეს ჩვენ კანონში რა წერია, ძალიან ბევრს არ აინტერესებს მათ შორის ხელისუფლების წარმომადგენელს. ამიტომ ვფიქრობ, რომ უნდა დაველოდოთ ალბათ ხვალინდელ დღეს, იმიტომ რომ სასამართლო
ვალდებულია მიმართულებების მისცეს იმ ადამიანს, რომელსაც დანიშნავს მართველად ამ სტრუქტურაში. ლაპარაკი იქნება ალბათ ქართულ ჯგუფში და ალბათ ლაპარაკი იქნება საზედამხედველო საბჭოს ფუნქციების შესრულებაზე. პრინციპში რა უნდა ქნან უფრო ახალი? რამე არ იცოდნენ? მე წეგანაც ვთქვი და ეხლა ვიმეორებ. ცხრათვია ეროვნული ბანკი ზის და ყველა ოპერაცია სინასარ ვათანხებთ მასთან. ეს ოპერაციები ყოველდღიურად მიდის, სადაც ჯერ არის, მათ შორის პროკურატურა შეიძლება. ხადია. ხო. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ანუ ახალი რა უნდა ქნან, რა უნდა ნახონ? ან რატომ მართავს ის ახალი მართველი თქვა ნოდარ ჯავახიშვილზე უკეთესად? თუ 9 თვის განმავლობაში წარმოიდგინეთ, რატომ თქვენ იძულებული თი მართველი მაინც ხართ რეალურად შეიძლება იყოს? თუ 9 თვის განმავლობაში ამისთანა საკმაოდ დიდ ბანკში და რასთან ამისთანა პრობლემატურ ბანკში არაფერი არ დაუშავებია ნოდარ ჯავახიშვილს, ეხლა რა საშუალება გაუჩნდა ვერ გავიკე სახელმწიფოს? მაგრამ თვითონ სასაცილოა ხო ის, რომ აი შენ გყავს მანქანა. დე მე გეუბნები რომ ეს ისევ შენი ქონება, რომ მე ვიმე, მაგრამ შენ ამაში ვერასოდეს ვერ დაჯდები, არც გარეჭვის უფლებას მოგცემ და არც ხელის დაკარებისას. მე ვივლი მანამდე არ გავცვითავ ამას ბოლომდე და ისე შენია. მადლობა. კარგია, ხო? ბატონ, რაზე არის ლაპარაკი? მოდი ვადებზე რომ ვისაუბროთ. მე მესმის რომ თქვა ქონების აუდიტი რთული საკითხია, მაგრამ რამდენი ხანი დაჭირდება მაგალითად ქართულ ბანკს იმისთვის რომ მოიტანოს 75 მილიონი? ძალიან ქართულ ჯგუფზე ვერ ვთქვით ახლა. მოდი ახლა გეტყვით, რომ ეს შეიძლება შექმნილი სიტუაციიდან გამოსავლის პოვნა. მე შემიძლია შევთავაზო ყვალინდელ დღეს უკვე იცის და მისმეს ძალიან კარგი. თუ კი ეს ეგრეთ წოდებული მართველი იმდენ ასე ვთქვათ, მარიფაც გამოიჩენს, რომ ქართულ ბანკს დაუბრუნოს სახელმწიფოს მიერ უკანონო წართმეული 190 მილიონი ქონება და აღვადგენთ რასაკვირველია შესაბამისად საკრედიტო დავალიანების იმ ნაწილს, რომელიც ჩამოვწერეთ ჩვენ ბალანსიდან, რასაკვირველია ჩვენ გვექნება გაცილებით მეტი შანსი, უბრალოდ მართლაც ექნება მეტი შანსი შედარებით მალე უზის, მაგრამ გეტყვით, აი შარშან რო არაფერი არ მომხდარიყო, ანუ ჩვენს ძინავდე არ განხორციელებულიყო არაერთი ტერორისტული აქტი და ეს საზოგადოება ძალიან კარგად ახსოვს, ჩვენ 16-18 მილიონ მოგებაზე გავიტოვდით. ანუ დაახლოებით 5 წლიანი პერიოდია თუ ამ ტემპში შენარჩუნდება. თუ შექმნის ქვეყანა უაზისურ გარემოს ამ ბანკის საქმიანობის, თუ შეიძლება ეს 25 მილიონამდე გაიზარდოს წლიური მოგება და აგერ ბატონო 3 წელიწადში იქნება. ამ შემთხვევაში თქვა, ეხლა უცხოელი პარტნიორების რეაქცია თუ იცით? აი ამ ახალგაზრდა რასაკვირველია ეხლა და აი ეს მათ ქონება ისე თქვა არ დაკარგეს, მაგრამ დაკარგეს 75 მილიონი ფულით. სანამ არ გადაიხდის ამ ბლეფს რასაკვირველია? არავინ არ მიირთმევს, რომ ეს თქვენია ბატონო და ჩვენ ქონებას არ ვეხებით, არანაირი ექსპროპრიაცია როგორ გეკადრებათ, ეს დემოკრატიული სახელმწიფოა. მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, თუმცა არ მაქვს ასე ვთქვათ დასაბუთებული თანხმობა, რომ ყველა ეს დამფუძნებელი აუცილებლად გააგრძელებს დავას სასამართლოთი და თუ გნებავთ იმ გარანტიით, რომ აქ ვერაფერს ვერ მოიგებენ, ფიქრობ რო ეს დაამთავრებს საქართველოს საერთაშორისო სასამართლო ხელისუფლებასთან ურთიერთობას და ისინი ჩართავენ საერთაშორისო სამართალს, მით უმეტეს რომ აი სულ ცოტა ხანში ძალიან სერიოზული აუდიტორული ორგანიზაცია მსოფლიო ბანკთან შექმნილი დაიწყებს საერთოდ ბევრი იმ უკანონობის გამოძიებას, რომელიც ჩვენს ქართულ ჯგუფის, მათ შორის ქართულ ბანკის მიმართ განხორციელდა და მე თუ არ ვწდები ისინი 16-ში ჩამოდიან უკვე, ანუ პარალელურ რეჟიმში ესეც იქნება. ანუ ისინი შეაფასებენ თვითონ ქართულ ბანკის ღირებულებას, ქართულ ჯგუფის ღირებულებას? არა, ისინი კვალიფიკაციას ბევრ საკითხებს დაკავშირებს სამართლებრივ. ხო, ყველა უსამართლობას, რომელიც ჩვენი ჯგუფის მიმართ იყო განხორციელებული და მათ შორის განსაკუთრებით იმ ნაწილს, რომელიც ყველაზე მეტად ეხება იმ მსოფლიო ბანკთან შექმნილ აი ამ ორგანიზაციას, რომელსაც საერთაშორისო დიდი ძალიან ავტორიტეტი აქვს, შეისწავლიან ისინი და საერთაშორისო თვითონ აქვს უფლება რომ მიიღონ. ეს არის მათი დასკვნა, არის პრაქტიკულად სასამართლოს. არა, ეს გადა კი, კი, არგუმენტი ეს. არა, სასამართლოს კი, რომ მათ თვითონ შეუძლიათ ეს არბიტრაჟია საერთაშორისო. გადაწყვეტილებასაც ისინი მიიღებენ და ძალიან რბილად რო ვთქვა, უხერხულ მდგომარეობაში მოუწევს ქართულ ხელისუფლებას ყოფნა თუ იმ პერიოდისთვის ხელისუფლებაში ისევ იქნებიან. და რა პერიოდზე არის აქ საუბარი? და არ ვიცი, არ ვიცი. ახლა ისინი არც ისეთი
რეაქტიულები არიან იმიტომ რომ საკითხების შესწავლას და მითუმეტეს მოგეხსენებათ როცა ძალიან მაღალი ავტორიტეტის საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტის მიერ შექმნილ სოფლიოს შექმნილ არბიტრაჟო სამსახურზეა საუბარი ისინი ყველაფერს ძალიან გამოწვლილი და დეტალურად შეისწავლიან რომ მე ნამდვილად არ ვიცი მათი ვთქვათ მათი პროფესიონალიზმის პირობებში რამდენი ხანი დაჭირდება ვთქვათ კონკრეტული თითოეული საკითხის შესწავლას მაგრამ ეს იქნება აუცილებლად და სხვადასხვა ეს ის ორგანოა რომელიც ძალიან ხშირად შეეკითხება გამოძიების პერიოდში შესწავლის პერიოდში ხელისუფლებას ეს რატო გააკეთა საიდან როგორ მოიტანეთ და გარწმუნებთ რომ აი თქვენ შეკითხებს ჟურნალისტების ქართველი ჟურნალისტების შეკითხებს თუ არ პასუხობენ მათთვის ვალდებულები იქნებიან გასცენ პასუხი და ეს ძალიან გაუჭირდებათ სხვადასხვა მე გავიხსენებ აი გახსოვთ ეს ტერორისტული აქტი ფული რო ჩამოგვარტეს საქართველოს ბანკში კი ბატონო იქ ჩემი ინფორმაციით მე არ მაქვს ამის საბუთები რა საკვირველია მაგრამ მოხდა ძალიან მარტივი რამ ჩამოსული იყო მანივალის დელეგაცია ეს ძალიან ავტორიტეტული საერთაშორისო ორგანიზაცია საერთაშორისო სავალუტო ფონდთან შექმნილი და მათ დასვეს შეკითხვა შინაგან საქმეთა მინისტრს ან სამინისტროში რომ რატო წაართვით ამ ბანკს ეს ფული პასუხი ვერ გასცეს უბრალოდ პასუხი შეუძლებელი იყო გაეცათ და მათ თქვენს რომ ჩვენ ამას წლიურ ანგარიში აუცილებლად ჩავრთავთ ამიტომ სასწრაფოდ საიდუმლო წესით ჩვენც მათივე ასე ვთქვათ დანიშნული ჟურნალისტიდან გავიგეთ ხო გვარიც მახსოვს ედიბერიძე და პირდაპირ ისე ბრალდება იყო ჩემს მისამართით რომ ჩავახშმა ფული მიიღო და ჩუმაძის ვარც კი ამბობსო შეიძლება მეთქვა ეროვნულ ბანკში ჩვენს ანგარიშზე მალულად შეუტანიათ ეს ფული მე იმას გავიგებდი ზუსტად ორი კვირის მერე ამ ქალბატონ ედიბერიძეს რო მოიხსენები ერთი კითხვა მაქვს მარტო ბატონო და ესე იგი უხერხული კითხვა კი არის მაგრამ უმშევარი რჩები თქვენ პრაქტიკულად უშ როგორ ჩანს მე 13 წელი ვიყავი უმშევარი ესე რომ ეს ქრონიკულში მქონდა გადასული მაგას ძალიან ადვილად მივეჩვევით და მითუმეტეს უმუშევრობა ჩემთვის უსაქმურობას ნამდვილად არნიშნავდა არასოდეს და არც ახლა არნიშნავს ჩემთვის უმუშევრობა ნიშნავს უხელფასოდ ყოფნას. ნუ 6 მილიონი გავს ასე რომ სამრევლო არა. მაგრამ ეხლა მე საიდან მოვედი ქართულ მოსაზოგადოებამ ძალიან კარგად იცის. და სიმართლე გითხრათ ხანდახან მსხვენია ხოლმე რომ მე აი ამ ცხელ ზაფხულს და ცხელი პოლიტიკური ტემპერატურიდან ხო არაფერი გამოდიაში გადახვალ. აბასაცავ ხო? რომ მე გვერდზე მდგევარ და ვიბრძვი თქვა ბანკის გადასარჩენად ну ваши руса ჩემი მეგობრები მაჟორიტარობასაც ხوارაფი ადრე გქონდა მაგაზე საუბარი იმაში ну ჩემი უარიც არ იყო მარტო ჩვენ შევთანხმდით რომ ესე არ იوارგებდა ეხლა ვნახოთ ძალიან დიდი მადლობა ნახოთ მე ჯერ არ დამიკარგია იმედი იმიტომ რომ მე ვერ შეხედავ საფუძველს რატო უნდა დამტოვონ უნდა წარმოთებას გისურვებ ნამდვილ შემთხვევაში ქართული ბანკის გენერალური დირექტორი ნოდარ ჯავახიშვილი იყო ჩვენი სტუმარი გადაცემის შემდეგ ნაწილში სპორტზე, თუმცა სამწუხაროდ არც რაიმე ჩემპიონატზე, არც რეკორდებზე და არც მიღწევებზე. ქართული სპორტის პოლიტიზებაზე მატრიცაში ნონა გაფრინდაშვილი. საზოგადოებრივი მოძრაობა ქართული ოსნების ინიციატივის საქართველოს სპორტული საზოგადოების წარმომადგენლებმა დღეს საერთაშორისო თანამეგობრობისა და სპორტის საერთაშორისო ორგანიზაციებს საგანგებო პეტიციით მიმართეს. სპორტსმენების განცხადებით ხელისუფლებამ ქვეყანაში სპორტისა და სპორტსმენების პოლიტიზება მოახდინა და სპორტსმენები არა სპორტული მიღწევებით, არამედ ხელისუფლებისადმი მორჩილების მიხედვით დაყო. ხელისუფლება სპორტსმენებს პოლიტიკური ოპონენტებისა და მოქალაქეების დასაშინებლად, დასაჩაგრად და დასაჯელად იყენებს. ქმნის ძალღონით გამორჩეულ სპორტსმენთა სადამსჯელო რაზმებს, ნათქვამია განცხადებაში. მიმართოს ხელს 130-მდე ადამიანი აწერს მათ შორის მამინჩარ მაჩაიძე, კახი კალაძე, რევაზ ძოზუაშვილი, ლუკა კუკანიძე, გელა კეტაშვილი, ზურაბ აზმაიფარიშვილი, ზურაბ დადათო რურუები, რამაზ სანებლიძე, ხელმოწერთა შორისაა ხუთგზის მსოფლიო ჩემპიონი ჯადრაში ნონა გაფრინდაშვილი, ქალბატონი ნონა დღეს მატრიცის სტუმარია. საღამოში ქალბატონო ნონა დიდი მადლობა მოგზანებისთვის. მე ერთი ფაქტი მენიშნა ამ ხელმოწერების დროს. უბრალოდ თქვენი პასუხი, როგორ უპასუხეთ თქვენ ჟურნალისტებს, რატომ აწერს სახალხო კრება ხელს პეტიციას, რომელიც თქვა ქართული ოცნების მომზადებული არის პოლიტიკური ხაზის დანახოსადეს, თუმცა თქვენ უპასუხეთ, რომ ვისაც არ უნდა შეედგინა მსგავსი პეტიცია, თქვენ ამას ხელს მოაწერთ. ესეც უდათ არის სპორტში საქმე, რომ აი ეს პეტიციებია უკვე საჭირო და მიმართო საერთაშორისო საზოგადოებრივისადმი. როცა 130 ხელმოწერა უკვე არის. ნე. ამათ შორის უმთავრესობა არიან ჩემპიონები. ის ადამიანები, რომლებიც წარმატებული ცხოვრებით ცხოვრობდნენ, რომლებსაც ასე ვთქვათ
კარგის მეტი არაფერი გაუკეთებიათ ქვეყნისთვის, მაგრამ მხოლოდ იმიტომ, რომ რაღაც მომენტში გვერდზე ვერ დაიყანე, პოლიტიკურად ვერ დაიყენეს გვერდზე, რომ განცხადებები ეკეთებინათ, რაღაცა ბიჯები გადაედგათ. მიუხედავად ყველაფრისა, ესე იგი, მაინც რაღაც დრო დაჭირდა სპორტსმენებს, რომ აი ეს გადაწყვეტილება მიიღოთ და რაღაც უფრო ხმამაღლა დაეწყოთ აზრების გამოთქმა ამ ხელისუფლების წინააღმდეგ. იმიტომ ეს არ იყო ადვილი საქმე, იმიტომ ეს ადამიანები ცხოვრობდნენ თავიანთი ცხოვრებით, იმ სპორტული ცხოვრებით, რომელსაც სიხარული მოჰქონდა თავისი ქვეყნისთვის. მაგრამ საუბედუროდ ხელისუფლებამ დაყო ჩვენები და თქვენები, რაც ნიშნავს ჩვენები და თქვენები, ეს იმას ნიშნავს, რომ მე თუ სხვა აზრი მაქვს იმ მართველობაზე, რომელიც ქვეყანაშია, მე ვერჯერ გავაცხადე, რომ მე ამ პროცესში მე კარგახნის წინ გაცხადებული მქონდა, პროცესად ბატონი ბაძი გარდაიცვალა, მაშინ თქვი, რომ მე ათი პოლიტიკაში ვერ ნახავთ მეთქი, მაგრამ როცა ზოგიერთი პოლიტიკოსი ჩემზე ამბობდა, როცა ეკითხებოდნენ, როცა სახალხო ასე ვთქვათ კრება წარმოადგენდი, მე შეიქმნა სახალხო კრება იმის შემდეგ დროს ლაპარაკო ჩემზე, რომ როცა ვერაფერს ვერ ნახულობდნენ ისეც, რო ეთქვათ, ამბობდნენ პოლიტიკოსი არ არისო, რაზედაც მე პასუხი მქონდა, რომ ეს არის გაცილებით მეტი ვიდრე პოლიტიკოსობა, იმიტომ ჩვენ მდგევართ ქვეყნის გადარჩენისთვის, ქვეყნა ყოფნა აყოფნის ზღვარზეა მეთქი. ამიტომ ჩავერთი ჩვენ ამ პროცესებში და მაშინ როდესაც გამოჩნდა ისეთი ძლიერი ფიგურა, ისეთი მაღალი რეიტინგი, ანუ როგორიც ბატონი ბიძინა იყო, მასიურად სპორტსმენებმა გადადგეს ეს ნაბიჯი. ანუ პრინციპში იყო შიში. სპორტსმენები ახლა განსაკუთრებით საქართველოსში, ახლა თქვენ შემთხვევაში თუ არავითარ ძირითადად ქართველები მაინც ძალისმიერ სპორტში არიან, ახლა წარმატებული ხო ჭიდაობა ასე შემდეგ. ნუ თამაშობები. კი ბატონო, აი გინდათ თამაშობები, გინდათ ძლიერი ხალხია თითქოს სპორტსმენები და ეს შიში. შიშინებული. ძალიან გაუჭირდათ ნაბიჯის გადაფა. მიუხედავად იმისა, იგივე სახალ კრებაში სახალ კრება ჩვენ დავაარსეთ, ამის შემდეგ ბევრი იყო მოწოდებები ჩვენგან და აი ჩამცხრალი პოლიტიკური ცხოვრება ცოტა გაგვიგრძნებინა, ხალხი ეს აი შიში სინდრომი რაც ხალხს ჰქონდა მაზე გვემოქმედა, რომ უფრო აქტიური გამხდარიყო თავისი უფლებების დაცვაში საზოგადოება. მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენთანაც იყვნენ სპორტსმენები, მაგრამ ასე მასშტაბურად არა და დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი ისაა და მე ვფიქრობ, პრინციპში სამართლიანია, რომ ამდენი ჩემპიონი არის მოწინააღმდეგე. მე ძალიან ცოტა რამდენიმე ადამიანის გვარი ჩამოთვალე პრაქტიკულად 130 გვარი. ყველაზე ადამიანები არიან. დიდი დრო წაიღებდა. მე ერთი ახალ მომენტს გამოვიყენებ. დღეს ამერიკა ნანა იოსელიანმა, რომელიც უცხოეთშია, ხშირად ჩამოდის ხოლმე თბილისში, მაგრამ უფრო ხშირად. მაგრამ პროცესებში ჩართულია იმ კუთხით, რომ სულ ყურადღებით უსმენს იმ არხებს, რომელთაც ხადი აინტერესებს რა ხდება ახლა. აინტერესებს რა თქმა უნდა და გული შესკივა. როცა თბილისში იყო, ბევრჯერ მინახია აქციებზე მოსული. და თქვა, რომ აი ესეთ რაღაცა რომ გაკეთებიათ, ნო მზათავარ ხელი მოვაწერო. და ის ადამიანები, რომლებიც რაღაცა კუთხით აღმოჩნდნენ უცხოეთში, ძალიან ბევრი მათგანი მოაწერს ხალხს, იმიტომ ჩვენ ამაში რა არის ჩადებული, ამაში კარგი რაღაცაა ჩადებული. ეს არის დაფიქსირება დღევანდელი სიტუაციის და ამავე დროს გაფრთხილება მომავალი ხელისუფლების, რომ სპორტსმენები უნდა იყვნენ ქვეყნისთვის, არა გარკვეული პირებისთვის. და პირველში საკუთარი თავისთვის უნდა იყვნენ სპორტსმენები. და თან რა არის ყველაზე უბედურება, იცით? კიდევ რატომ უბიძგა იმ ჯგუფს, რომელიც მუშაობდა ეს ქართული ოცნების თემატიურმა ჯგუფმა მომზადა, ზონდერებად ყავთ გადაქცეული ბევრი სპორტსმენი. ეს უბედურება უბრალოდ, როგორ შეიძლება სპორტსმენმა, რომელმაც რაღაც წარმატებებს მიაღწია ცხოვრებაში, ან თუნდაც სპორტით იყო დასაქმებული და მაინც ქვეყნის სახელით წარმატებულად თუ წარუმატებლობად მაინც ერჯებოდა, რომ უცბად მთელი თავისი ძალა მიმართა ხალხის წინააღმდეგ ბრძოლას. მართალია, ახლა ამ ადამიანს ეს ამ შემთხვევაში არ ეხება, ზურაბ ზვიადაურზე გეტყვით. როდესაც ის ოლიმპიური ჩემპიონი გახდა, მე მაშინ პირველ არხზე მუშაობდი ნაშვადრევში და ნაშვადრევი დაიწყო დაგვიანებით, იმიტომ რომ მე უყურებდი მჭიდაობას პირდაპირ ეთერზე და უბრალოდ ვერ მოვწყდი. და ძალიან უხერხული, უხერხული კი არა, ძალიან გულშემატკივრობდით, რა თქმა უნდა.
კიჟინა და კივილი იდგა სააპარატოში, ყველა უყურებდა და ყველა გულში არ წარმომიდგენია რომ უცებ ქუჩაში შეხვდეს ზურაბ ზვიადაური და გამლახოს რაღაც პოლიტიკური იმი, ანუ ჩვენ ავიყვანეთ ის პედესტალზე, რაღაც კვარცხლბეკზე დავაყენეთ ის ადამიანი მისი წარმატების გამო და ეხა მისი ესეთი საქციელი იმ ზუსტად იმიტომ ამბობ ზურასო, ზურა ამ შემთხვევაში არ არის შემჩნეული და ხმე არ მინდა სხვა გვარები თქვა, რომლებზეც არის საუბარი ამ შემთხვევაში. უბრალოდ ამითი ხელისუფლება პრაქტიკულად ყველაზე ცუდ საკეთებს იმ ადამიანს, რომელიც ქვეყანას უყვარს, რომელსაც ქვეყანა პატივს ცემს, ხო? აგდებს ხევში იმის ნაცვლად, რომ ჩვენი ყავდეს როგორც ჩემპიონი, როგორც ადამიანი, რომელსაც ჩვენი ქვეყნის წარმატება ასოცირდება და უბრალოდ ადამიანური სიხარული ასოცირდება, რომელიც ჩვენ ნახეთ რომ ან გამოიმარჯვა. ლუკა კურტანიძე როგორ მოხდა ციცა ხალხო კრებაში? როდესაც ვერ გამოიყენეს, მაგრამ ის დაასაქმეს. ის დეპარტამენტში რაღაც პატარა საქმე მისცეს, როცა აქტიური სპორტ ჩამოცილდა. მაგრამ უნდათ მისი გამოყენება რაღაც ნაციონალების სასარგებლოდ და მან თქვა რომ ის არის ქვეყნის სამსახურში და თალკეულ პირებისთვის ან თალკეული პარტიისათვის ის არ გააკეთებს იმ განცხადებას რომელსაც მისი მოსაზრებით ასე მისი მოსაზრება მთლიანად ჩამოყალიბებული პირები არ მიესადაგება აი ამ კუთხეს. ცხადი. განაცხადა. ეს საკმარისი აღმოჩნდა რომ გაინთავისუფლებინათ და თანახმა იყო ბავშვთან ემუშავა ხელფასის გარეშე და ისიც არ მიცეს. ამის შემდეგ აღმოჩნდა იქ სადაც არის. ხო რა არის ახლა საშიშროება ამ განცხადებასთან დაკავშირებით, თქვა ხელისუფლებამ გამოაცხადოს რომ ახლა ისინი ოპოზიციონერები თვითონ არიან პოლიტიკაში ჩართული და იმიტომ გააკეთეს ეს განცხადება. პოლიტიკოსები არიან, ოპოზიციის წევრები არიან და ცდილობენ ახლა არის ჩვენ ზუსტად იმიტომაც არის იმ ტექსში კარგად არის ჩართული. ჩვენ ამას გამთხილების მარტო ის კი არა რომ დავაფიქრო დღეს აღწევა. ჩვენ ამით გვინდა გავთხილებასავით მომავალი ხელისუფლებისთვის და სპორტსმენების გამოყენება კარგი კურთხით უნდა მოხდეს. სპორტსმენები არიან ქვეყნის სამსახურში, უნდა იყვნენ ქვეყნის სამსახურში მომავალშიც, მაგრამ მათ უნდა აკეთონ კაი საქმე. მაგალითად მე უკვე სულ ვიძახი რატომ ვიძახი ამ შენაც აგზო მეუნებიან, მაგრამ საჭიროებას მოითხოვს ხოლმე ხანდახან. აი ჩემს სასახშიც კი აი სამყარო, რომელმაც სამყაროც მე პიროვნებად ვაქცია, ჩემთვის არის ყველაზე ძვირფასი. მე ხანდახან ვეტერან ტურნირებში ვთამაშობ, მივდივარ ხოლმე ფიდეს ეგიდით ჩატარებულ სხვადასხვა სერიოზულ ღონისძიებებში, სადაც როგორც ნუ უბრალოდ გასაგებიანი რო თქვა, ტექნიკური მსაჯულს მოვაგე, სააპელაციო კრიზისი, რომელიც რაღაც კონტროლს უწევს რაღაც პოზიციებს ფიდეს. აი მე რომ ხდები აი ამ სპორტულ სამყაროში, მე რომ რაღაცას ვაკეთებ, აი ჩამოვდივარ საქართველოს ახალი ენერგიით, აბსოლუტურად დაწყნარებული, რაც უნდა დაკავებული ვიყო. თუ ის არის ჩემი სამყარო, მე არაფერი არ მჭირდება, მე ამ მჭირდება სულ ეს პროცესები და ამაში ყოფ და შეიძლება სულელი უნდა იყო ადამიანი, რომ ამ დროს შენ ჩართულიყო რაღაც პროცესებში, მაგრამ როცა ქვეყანა ამ დროს ჩვენ ქვეყანა გვიხმობს, არა აქვს მნიშვნელობა რომელი სპორტული რომელ სპორტულ ორგანიზაციასთან დაიჭერს დღეს, იმიტომ დღეს ჩვენ წარმოვადგენთ უკვე ოპოზიციას და ამიტომ შეიძლება პოლიტიკური ელფერი მიეცეს, მაგრამ პირიქით ჩვენ ვაფიქსირებთ ჩვენს მოძალებებს, რომ მომავალში ხელისუფლება უნდა იზრუნოს, იმიტომ რომ სპორტსმენი სწორად იყოს განვლო. სპორტ უნდა იზრუნოს იმისათვის, რომ სპორტსმენს შესაძლებლობა ჰქონდეს ძალიანად გამოამჟღავნოს თავისი ნიჭი, რომ ქვეყანას გამოადგეს და იმიტომ ესა ყველაზე დიდი პროპაგანდა ქვეყნისთვის. და ამის შემდეგ ის სოციალურადაც უნდა იყოს დაცული და არა იმ კუთხით რომ სპორტსმენს დაანახო რომ შენ კონსტიტუციური უფლებები არ მოქცე საშუალება გამოიყენო, როცა ადამიანს აქვს მშვიდობიანად თავისი პროტესტი რაღაც ამა თუ იმ ფაქტზე განაცხადო. გავტონებდი ეს პროცესები პრინციპში სპორტის პოლიტიზება ხა ახალი არ არის საქართველოს საქართველოსში და არც სოფლიოში ხო? ნუ ასე თუ ისე რაღაცაა, მაგრამ ასეთი მასშტაბი არ ქონდა. თუნდაც აი რო გავიხსენოთ რამდენიმე წლის წინანდელი ისტორია, როდესაც ფეხბურთის ფედერაციის არჩევნებში რაც მოხდა, ყველა მის ეხლა ამის მოყოლას აზრი არ არის, თუმცა მე რამდენიმე თუმცა ამ ხელისუფლების ხელში მოხდა. კი კი, რა თქმა უნდა. უბრალოდ მე რამდენიმე ადამიანს ვესაუბრე მე და ვკითხე მათ რატო არ გააპროტესტებ თქვა ეს FIFA-ში ასე შე. ერთი პასუხი იყო ეგრო ბევრშეეშინა და მეორე პასუხი იყო რომ მიგვემართა ამით შესაძლოა ძალიან სერიოზული სანქციები წამოსულიყო და ისე ხა ფედერაციის დაზარალებოდა ისე მაყურებელი ფეხბურთის გულშემატკივარი. აი ამ შემთხვევაში ყველა ეს საშიშროება. მან შეეძლოთ მათ გამოიყენე არ ვეთანხმები მაგას. კი ბატონო. არ ვეთანხმები თუ როგორც კი გაიქებდნენ რომ ესენი მზად არიან მიმართონ საერთაშორისო ფედერაციას, ეგრევე ეს პროცესი შეწყდებოდა და სამართალი დაგებოდა. სამწუხაროდ ჩვენ ყველაფერს ვთმობთ, აი ეგ არის, იცით,
მე სადღაც გული მწყდება იმ პროცესებში, რადგან საქართველოსში ჩვენ თვითონ მოსახლეობებში ასე ვთქვათ, მივეცით ამის საშუალება. იმიტომ რომ ძალადობრივი დაჭერები იყო, როცა მკვლელობები იყო, ახალგაზრდების ყოველგვარი სასამართლო, გური სასამართლოების დღეს მიდის პოლიტიკური ნიშნით რომ იყვანენ ხალხს არაფრისთვის, რომ მოწმეები იძახიან, რომ ესე სისხლის სამართალზე ადამიანები გაყავთ 4-დან 12 წლამდე სხვადასხვა წლებს აძლევენ, მხოლოდ იმიტომ რომ ცრუმოწმეები იძახიან, რომ დაჭერის დროს წინამდებო გაგვიწიოს. როცა 4 ადამიანი დაესხმის ეს ადამიანს, წინამდებო გაუწიოს. ეს არის უბრალოდ საოცარი სიტუაცია და ამიტომ არ შეიძლება ჩვენ მივეცით, ჩვენ არ დავიცავი ჩვენი უფლებები, ჩვენ ერთმანეთს გულში არ დავუდექი და როცა გავაანალიზეთ და მივხვდით, რომ შორს დგომა არ შეიძლება, სხვისი ჭირი შენი ჭირი უნდა იყოს. როგორც ნათქვამია, უკვე გვიანი აღმოჩნდა, იმიტომ რომ ამ ხელისუფლებამ რო იძახეს კორუფცია მოგზენითო, კორუფცია თუ ელიტარული გახდა კორუფცია და ისინი მართავენ ყველა პროცესს და როდესაც ესე იგი 26 მაისს, რაც ამ ხელისუფლებამ ეხა შეიძლება სპორტსდოთ აფსით, მაგრამ ყველაფერი ყო ერთიანი პროცესია. ერთიანი პროცესია, როცა სასაკლაო გაგვიმართეს პარლამენტში არ აღმოჩნდა უმრავლესობიდან ერთი ადამიანი, რომელმაც სინანული მაინც გამოთქვა. სინანული პირიქით და დაგვანაშავლა ჩვენ, რომელსაც მშვიდობიანი აქცია იყო, მეტი არაფერი არ იყო. ბოლოს და ბოლოს განდევნა შეიძლებოდა, მაგრამ გასასვლელი დაეტოვებინათ. ამიტომ სპორტი უნდა იყოს გამოყენებული მართლა ისე, როგორც სპორტში შეშენის. ანდა დღეს არ შეიძლება მე ახლა არ გამოვიყენო ეს ეთერი და გამოვიყენეთ იმისთვის ხარცა. სპორტის აკადემია. ერთადერთი ქვეყანა ვართ. თქვენ სპორტში ვერ ნახავთ. ქვეყანას სადაც აკადემია არ იყოს, რისთვის? თუ ის ადგილი მოუნდათ, ინფრასტრუქტურა განვითარებული ყველაფერი, არაჩვეულებრივი სპორტის აკადემია, ისე ასე ვთქვათ, გაქრა უცებ, გაქრა უცბად და ვითომ სხვა ადგილი, ვის ეს სამი ადგილი, არაფერი არ მიუწიათ. რაღაცას წავიდეთ იგივე ბათუმში სტადიონი ისე დაანგრიეს, ჯერჯერობით ხო რა აქვს და რა პროექტი აქვს, მაგრამ რამდენი წელი გავიდა და ამ დროს ბათუმიდან ჩვენ როგორი შეიძლება მოდიოდა ქართული ფეხბურთი მიყვარს ძალიან და გამახსენდა უცბად. ასე რომ სახელმწიფო დახმარება სპორტის ყველა სახეობას უნდა ქონდეს, დიდ სპორტში უნდა იყოს, აუცილებლად უნდა იყოს, რა თქმა უნდა ხალხის სამსახურში დიდი სპორტი კი არა, ისე გაჯანსაღების ამბავი, მაგრამ ეს უნდა გათვლილი იყოს, ის იყოს და არჩევნები ფედერაციებში ნიშნი ნიშნით კი არ დატარდებოდეს და კი არ ნიშნებოდნენ მხოლოდ და მხოლოდ ნაციონალები, არამედ არჩევნებს უნდა ქონდეს თავისი რეალური სახე და თვითონ იმ სამყარო უნდა აირჩიოს ის, ვინც უნდა. აი როცა ეს ყველაფერი მოხდება, მაშინ გადადგმული იქნება ამ კუთხიდან ის დემოკრატიული ნაბიჯი, რომელმაც შემდეგ საერთოდ ალბათ ფედერაციები პრინციპში მე ვფიქრობ, რომ არასწორია, რომ ესას ფედერაციებს სახელმწიფო აფინანსებს. გასაგებია, რომ სპორტს დაფინანსება ჭირდება, თუმცა ახლა თანამედროვე სამყაროში ხო ფედერაციებს აქვს საშუალება თვითონ მოიზიდონ თანხები და ვისაც უყვარს ახლა ქართული ფეხბურთი, მე მგონი იმათვის არ არის ახლა პრობლემა განსაკუთრებული, რომ თვეში ერთი ლარი გადარიცხოს ფედერაციის ანგარიზზე და ეს უფრო მეტი თანხა იქნება, ვიდრე სახელმწიფოსგან მიღებული და მეორეს რომ ფედერაციის დამოუკიდებლობა რთული თემაა. შედა მუშაობს მაგაზე და ჯგუფი და ალბათ თანიათ მოსაზრებებს წარადგენს, მაგრამ ისე სახელმწიფოს დახმარება ყველა სფეროში ჭირდება. სახელმწიფოს დახმარება სხვადასხვანაირად. ხო, ისე როგორ არის სახელმწიფოს საუკეთესო დახმარება, როდესაც არ ერევა შენ ცხოვრებაში. თავს რო განებებს, ეგ არის საუკეთესო. ეს კი, მაგრამ იგივე სპორტი რო მაგალითად უკრაინაში ესეთ მაღალ დონეზეა უკვე აწეული, იქ ძალიან სერიოზული დახმარება იყო. ისე კი არა ქაღალდზე გაწერილი. ესეთი წერილი თუ მიუმართავს როდესმე ვინ რომელიმე ქვეყნის სპორტსმენებს, აი ეს არის პრეცედენტი, მაგრამ იმიტომ მასშტაბები გახდა ძალიან. იგივე ეხლა ზვიადაურმა დაუშვათ გადაწყვიტა ან და იმ სპორტსმენებმა რომელთა ქართულ ოცნებაში გაერთიანება გუზე მოხდა ამ ხელისუფლებას, იმიტომ რომ ძალიან სახელიანი სპორტსმენები იყვნენ, ესე იგი ძალიან ცუდათ იმოქმედა მათზე, აგონიაში ჩავარდნენ და დაიწყეს დაშინებები და ადამიანს უნდა შეეძლოს ნაბიჯის გადადგმას და უკვე დაშინებების არ უნდა შეეშინდეს და უმრავლესობა რომელმაც ეს ნაბიჯი გადადგა ვერ შეულაჩადგნენ იმ მდგომარეობაში დღეს, რომელიც მართლა ჭირდება.
სახელმწიფოს. იმიტომ ბოლო დროს გავრცელდა ინფორმაცია, რომ ცირეკიძე აღარ მიდის ოლიმპიადაზე, საუბარი იმაზე, რომ როგორც ოფიციალური ინფორმაცია რაც არის, რომ მან უარი განაცხადა ოლიმპიადაზე მონაწილეობაში, იმიტომ რომ ფსიქოლოგიურად არ არის მზად. შეიძლება ეს ასეც არის, მაგრამ ქვეყანაში შექმნილი ვითარებიდან ათასი მითქმა მოთხმა გაჩნდა იმასთან დაკავშირებით, რომ მას ბლოკავენ, არ უშვებენ, ასე შემდეგ. სწორედ ამის თავიდან ასაცილებლად არის ზუსტად საჭირო, რომ სახელმწიფო არ ერეოდეს სპორტში. მე მიჭირს ახლა, მე ამაში არა ვარ, მაგრამ როგორი კითხითაც არ უნდა იყოს. ეს ძალიან ეხოთ როგორც ამობენ კეისრის ძოლი ეჭებს გარეშე უნდა. ძალიან ცუდია. მოკლედ იცით რა, ყველა სპორტსმენი მე ხო ვიცი ფსიქიკა სპორტსმენის. ეხლა არის ზოგიერთ სახეობები, როცა სპორტსმენი ადრიამთავრებს თავისი სპორტის სახეობის თვისებებიდან გამომდინარე თავის სპორტულ ცხოვრებას. მაშინ ისინი რა თქმა უნდა მზად არიან გადაერთონ ცხოვრების სხვა ფერხულში რო იყვნენ. მაგრამ როგორც ჩემი სახეობა, სათამაშო სახეობებია და კიდევ ბევრი, იქ მაინც სპორტსმენები ბოლომდე მზად არიან იყვნენ იმ სპორტულ საქმიანობით იცხოვრონ, რომელს სპორტულ საქმიანობას ეწეოდნენ. ეს სისხლში უზეთ, ეს მათი ცხოვრება იცით. და ამიტომ, როდესაც მხოლოდ სხვა აზრის გამო შენ ამის საშუალებას არ გაძლებენ, ესა ძალიან დიდი დარტყმა. და მე მაინც ბოლოს ვიტყოდი ერთ რაღაცას, რომ მაინც იცით რა, მე მგონია რომ დიდი ხანი მოუნდათ სპორტსმენებს ამ ნაბიჯის გადადგმა მასიურად ვიძახი. ალბათ იმიტომ რომ ვერ ხედავდნენ იმ მაღალწონიან და მაღალ რეიტინგიან ადამიანს. იცით ვის გვერდშიცაც ახლა ეს უმრავლესობა რა თითქმის ყველა ეს სპორტსმენი დაბდა. ალბათ ამასაც მნიშვნელობა მათ დაინახეს რეალური სიტუაცია უკვე ქვეყნის გადარჩენის. და რაც მეტი შემოუერთდება ამ მოსაზრებებს, რაც მეტი ჩაერთვება ამ რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლას, იმიტომ რომ ეს რეჟიმი არ არის ადმინისტრაციულებელი პირდაპირ ვიტყვი. მე მაგალითად ვერავინ ვერ დამარცხნებს იმაში, რომ დემოკრატიული იქნება არჩევნები. იმიტომ მათ იციან ამ ხელისუფლებამ, დიდვარ გოლმა, რომელიც არის წამყვანი ამ ყველაფერში, რაც თავის ქვეყნის საწინააღმდეგოდ მიდის. მე საწინააღმდეგოდ ვიძახი, იმიტომ რომ აბსოლუტურად ნადგურდება როგორ ტრადიციები, განათლების სისტემა მთლიანად, ისე თუნდაც ის, რომ თუ დღეს შეუძლია თქვან, რომ როგორი გაუმჯობესება იქნება ხალხის მიმართ, ამ პროგრამას ვიძახიან, თუ შესაძლებელი იყო თუნდაც იმის მიათედი გაეკეთებინა, ეს რატომ უნდა გაეკეთებინა? თუ არინდეთ, არ უნდათ მასიურად დატოვოს ამ ხალხმა საქართველო. ამიტომ მე მგონია, რომ ეს თუნდაც ახლა ვინც გვისმენს ჩვენ, ვინც არ არის სპორტს არ ეხება, ეს არ არის მარტო სპორტული უბრალოდ. ჩვენ ამ შემთხვევაში ერთ სფეროზე ვსაუბრობთ, მაგრამ ჩვენ რაც ვიცით, რაც მასწავლებლებს გაუკეთეს, ექიმებს, ყველა სფეროს ფაქტიურად, ან მეცნიერებს, მეცნიერება არ განადგურდა. ამიტომ აქ მე ყოველთ კი არ მომბობ, მაინც კიდევ ვიტყვი ერთხელ, ქვეყნის ყოფნა არ ყოფნაზეა და ვისაც პატარა მაინც კიდევ გააჩნია რაღაც ფიზიკური ძალა, ნუ ენერგია, მარტო ტელევიზორთან ჯობი და იქიდან გულშემატკივრობით კი არა, როცა საჭირო იქნება ხალხის გვერდში უნდა დადგეს და მიიღოს მონაწილეობა იმ ბრძოლაში, რომელი ბრძოლაც აუცილებელია ამ ქვეყნის გადარჩენას. ძალიან დიდი მადლობა ხალხო ნონა, ნონა გაფრინდაშვილი, რეგალიებს არ ჩამოთვლი, ყველა მისის მიმდგრანდება. ხალხო ნონა იყო ჩვენი სტუმარი. ერთი პირობა მინდა ჩამოგვარტოთ, რომ კიდევ ერთხელ გვეწვევით და თქვენ პოლიტიკაზე ვისაუბროთ, ვიცი რომ არ გიყვართ ერთხელ, მაგრამ აი ეს ჭადრაკის პარტიასავით გავარჩიოთ სვლებად, ვირას თამაშოს, ხო გავს რაღაცი პოლიტიკა. ტელევიზიით არასდროს მითქვია და გეტყვით, რომ ვინმე ჩემთან თუ დანიშნულებულიყო ახალგაზრდობის ზუსტად ეთქვა, რომ მე უკვე ასაკში რო ვიქნებოდი, დავიწყებდი მიტინგებზე გამოსვლა სიტყვას, მიკროფონთან მივიდოდი, ალბათ არ ვიცი, იმიტომ რომ მე ძალიან კარგად მახსენდება პირველად, როცა მივედი მიკროფონთან მიტინგზე. აი სიცოცხლე გავათავე. ეს აღმოჩნდა იმგენად რთული. მიტინგზე არ გაპატიჟოთ, მე სტუდიაში. ხო, არა, ნუ მაინც ისა. მე კი შევეჩვი ნელ-ნელა, მაგრამ მაინც მძიმეა, გაცილებით მირჩენია. დღესაც კი ვითამაშოთ ჭადრაკი. ჭადრაკის დაფა დავდგოთ და ვითამაშოთ და გავარჩიოთ. მე წინამდებობას ვერ გაგიწევთ. მე მაშინ ყაიმ შემოგთავაზებ წინასწარ. მადლობა. დიდი მადლობა.
გადაცემის შემდგომ ნაწილში კვლავ ჯარიმების თემას განვაგრძობთ. უკანასკნელი რამდენიმე დღის განმავლობაში პოლიტიკური პარტიების თანხის უკანონო შემოწირულობის ბრალდებით თბილისის საოლქო სასამართლომ 17 პირი 1.2 მილიონ ლარი დააჯარიმა. დაჯარიმებულებს შორის 7 ეროვნული ფორუმის წარმომადგენელია, 4 კონსერვატიული პარტიიდან, 4 კი თავისუფალი საქართველოს წევრია. თითო-თითო დამოკიდებული აღმოჩნდა ქართულ ოცნებასა და ნაციონალურ მოძრაობაში. თითოეულ მათგანს სასამართლოს გადაწყვეტილებით 25000-დან 177000 ლარის გადახდა დაეკისრა. ყველაზე დიდი ჯარიმა კონსერვატორ გიგაბუკი ასერგო. გიგაბუკია მატრიცაში რეკლამის შემდეგ. 8 ივლისს თბილისის საქალაქო სასამართლომ პოლიტიკური პარტიებისთვის თანხის უკანონო შემოწირულობის ბრალდებით 17 პირი ჯამში 1.202.000 ლარი დააჯარიმა. ხმაურიან სასამართლო პროცესზე სასწრაფო დახმარების გამოძახებაც კი გახდა საჭირო. მოსამართლე 7 საათის განმავლობაში განიხილავდა საქართველოს სახელმწიფო აუდიტის, ანუ კონტროლის პალატის შედგენილ 17 სამართალდამღვევის ოქროს და საბოლოოდ თითოეულ სამართალდამღვევს 25-დან 177000 ლარის გადახდა დააკისრა. რეკორდსმენი დაჯარიმებული კონსერვატორი გიგაბუკი ამადრესაში. საავტომობილო გიგა დიდი მადლობა მომზადებისთვის. 177000 ლარით დაჯერებული ადამიანისთვის საკმაოდ ოპტიმისტურად გამოიხურებით. ბოლო განსაკუთრებით ორი ციფრი მომწონს, 27-იანი და იმედია 27-იანი სიმბოლოზე ციხრა ჯარიმის მაქსიმალური თანხა დაგმის. აჰა, გასაგებია. ხო ეს რიცხვებზე თამაში კიდე კაი 37-იანი არისო, თუ რა მოხდა? მოდი თქვენ მოგვიყევით რა მოხდა. ძალიან მაინტერესებს თქვენ ხართ ადამიანი, რომელიც დააჯარიმეს, რომელიც იყო კონტროლის პალატაში დაკითხვაზე, როგორ მიდის პროცესი შიგნიდან? ძალიან საინტერესო არის, მე გავიგო, აი რა ხდება. პროცესი არის საინტერესო და ამავე დროს გამოუგნებელი. იმით, ნუ დაკითხვით დავიწყოთ. ერთჩვენიერ დღეს მოგივიდა უწყება რომ უნდა გამოსხდეს კონტროლის პალატაში. ესე იწყება ეს ისტორია რა. კი, დამიკავშირდნენ მიწეული ყავი მოწმის სტატუსით და მკითხეს იმ თანხის შესახებ, რომელიც მე შევწირე კონსერვატიულ პარტიას, კოალიციაში შემოვალ, ქართულოს ძმა კოალიციაში შემოვალ ერთ-ერთ პარტიას, რომელიც დამფუძნებელი და საბჭოს წევრი ახლა ვართ. ეს თანხა იყო 35500 ლარის ოდენობით და შეკითხვა მდგომარეობდა შემდეგში, რომ ეს თანხა ზოგადად არც კი უკითხია, წამოულ უკითხეს, რომ შეწირე, მე ხოლმე რა თქმა უნდა შევწირე, თან აუხსენ, რომ ეს თანხა იყო გადარიცხული საბანკო ანგარიში და იმ ანგარიში, რომელზედაც საქართველოს ბანკში გახსნილი მაქვს წელიწად ნახევარია და 2015 წლამდე მაქვს საკრედიტო ხაზი გახსნილი, ამ ანგარიში მოძრაობა არის იმ ანგარიში. რა თქმა უნდა, ამ თანხას ვიყენებ საჭიროების მიხედვით, გამომავს შემოვს თანხა, იმის მიხედვით, როგორ მჭირდება, ეს იყო მიზნობრივი კრედიტი, მაგრამ სახლის რემონტისაცის, მაგრამ იმ დროს, როდესაც ქვეყანა სარემონტო, ჩავთვალე, რომ ჩემი სახლი მოიჭრით და იქამდე სანამ ქვეყანაში არ დაალაგებოდა სიტუაცია და ჩავთვალე, ეს თანხა უპირიმი იქნებოდა მიმართულიყო ამ მიმართულებით. ეს დაკითხვის პროცესზე ამობი რაღაც ზეწოლებზეა საუბარი. არავით არის ზეწოლა დამახვედრეს ერთი ახალგაზრდა ყმაწვილი, რომელიც თვითონ არ იყო გარკვეული არაფერში, გადიოდა და კითხვები იქნებოდა. კითხვებსაც კი ასვამდა ზან. მე ვუთხარი მათ, რომ თუ რამე დოკუმენტაცია აინტერესებდა, თქვენ მზად ვიყავი თანამშრომლობისათვის, ვუთხარი დამიკავშირდით, მოგაწოდებთ სიტყვირად, ვუთხარი თან თვითონაც ხედავდნენ ანგარიში და საიდან იყო გადარიცხული და თანხის ამომავლობა ასე ვთქვათ ძალიან ელემენტარულად ჩანდა. საინტერესოა შემდეგი სიტუაცია, როდესაც სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა ჩვენს თო ადმინისტრაციულ სამართალს დაუგროვა და თან უწერია, რომ თანხის ამომავლობა ან მისი დანაზოგი სახით შესაძლებლობა ვერ დაადასტურა. ეს უკვე ახ არის აბსურდი. რამე თუ კანონით ადამიანს არ ეკუთვნის ამტკიცოს, რომ ის უდანაშაულოა. ეს იყო მათი პრეროგატივა, თუ ჩვენ ამაში დანაშაულში ეჭვმიტანილი ვიყავით. არა, არსებობს რაღაც კანონი, არ მახსოვს ზუსტად რა ფორმულირებით, მაგრამ რამდენადაც მახსოვს, ზუსტად 30000 ლარზე იჭრება თანხა და იმ შემთხვევაში 30000 ლარი შეგაქვს მაგალითად ბანკში, გაქვს ვალდებულება დაასაბუთო საიდან. ეს თუ უცხოეთიდან არის გამორიცხული იმ შემთხვევაში. არა, მნიშვნელობა არა, 30000 ლარი როდესაც მიდიხარ ბანკში, უნდა დაასაბუთო საიდან მომიდა. მე დაასაბუთებული იყო საკრედიტო ხაზი მქონდა. არა, რომ წამომავლობა ვერ დავამტკიცე, ამაზე მტკიცების ტვირთი როგორც ასეთი არა ადამიანებზე, თუ სახელმწიფო ორგანო ან პროკურატურა, ანუ ბანკის ერთი ანგარიშიდან გადაიჭდა მეორე ანგარიშზე, ყველაფერი ჩანდა. სადაც
საკრედიტო ხაზი მაქვს გახსნა 51000 ლარს შეადგენს ეს საკრედიტო ხაზი აქ უნდა გადარიცხული 35500 ლარი სამწუხაროდ იმ პერიოდში მეტი თანხა არ გამაჩნდა და სამედნიეროდ თორე უფრო მეტი და გაჯარიმა არა მე მაინც ვემზადები ვაგროვებ თანხას და სანამ ეს ჯარიმა შევა ოფიციალურად ჩვენ გაპროტესტებული გვაქვს გასაჩვენებული გვაქვს კიდევ აპირებს შეწერულობის განხორციელებას და მაჯარიმობ და ნახოთ ისე აჯობებს ამე თუ მე ყველა დოკუმენტაცია გამაჩნია და დაუბრუნდები ამ საკითხს რომ წარმავლობის მტკიცების ვალდებულება ჩვენ არ გაგვაჩნდა მაგრამ სასამართლოზე მე წარუდგინე ჩვენ ვიყავით 17 პიროვნება და დამნაშავის სტატუსი მიწოლი არა იქ უკვე მოსამართლემ თავიდან განაცხადა როგორც კი დარბაზში დავჭექით დამნაშავეებსა და მათი წარმომადგენლების ადვოკატის და ვინმე არის დარბაზში მას უკვე თავიდანვე პირველი მისალბება და ეწყო ამ სიტყვებით რომ ჩვენ უკვე დამნაშავად აპრიორი ვსო არც მოუსვენია არც კი გაგცნობია ისე თავშივე მოსამართლე გიორგი მიხაუტაძე ასე გაგვეცნო და უკვე გასაგები იყო რა სიტყვა იყო მდგომარეობა ეს იყო საინტერესო რომ ჩვენ მიგვიწვიეს პარასკევს საღამოს უგვივიდა უწყება რა თქმა უნდა შაბათკვირას ეცეთ რომ ბანკების უმეტესობა ამავე დროს სახელმწიფო უწყებები არის ну არ მუშაობს და დოკუმენტაციის მოძიება ფაქტიურად არის შეუძლებელი. ამიტომ იმპერიონებათა უმრავლესობას არა ну ძალიან ცირე დოკუმენტაცია გარდა საბუთი პრაქტიკა საბუთები, მაგრამ მე მქონდა ხელთ რაც უცბად მომყვა და სახში მქონდა შენახული ეს დოკუმენტაცია და არ უდგინე სასამართლოს აქ არის საბანკო ხელშეკრულება, იპოთეკის ხელშეკრულება, ოფიციალური დოკუმენტი რომელიც წვითითებულია რომ 51000 ლარი მაქვს მე საკრედიტო ხაზი და ეს 2015 წლამდე ამოქმედი. ამის გარდა წარუდგინე სასესხო ხელშეკრულება, რითაც არის რომ დაზუსტდება რომ მე თურქეთის მოქალაქეს ჩემი მეგობარი პიროვნება დაჭერდა თანხა და შარშან ვასისხე 35000 დოლარი და აქნა 30000 დოლარი უკვე დამიბრუნა. ნუ სამი თვითს ვადიდქო და ეს ნოტარიულად დამოწმებულია. ეს 2010 წელს პოლიციის სამომავლობის ყველა დოკუმენტი. ხო, არავინ არ იცოდა, ხო, ბიძინა ივანიშვილი 2010 წელს 10 წლის 10 მაისს მე რომ წონდა რომ პოლიტიკა შემოვიდო და გასაგები ამ ხელშეკრულებას ვერ დააბრალებდნენ იმას, რომ შემდეგ იყო ან დაღალბებულია. ასევე გამაშტია დოკუმენტი, რომ მე შარშან აგვისტოში გავყიდე Mercedes-ი S კლასის 500, ნუ კილოზე რაღაც და 10500 დოლარად ისეთ 15000 ღირდა და აი ეს დოკუმენტაცია რაც ელემენტარულად უთხარი და ასე მე გახსნით პარლამენტის წევრი და მაქვს საპარლამენტო კომპენსაცია ჯამში შეადგენს მხოლოდ 155000 ლარს წლინახევრის განმავლობაში ეს ისეთი თანხა რომელსაც მე რომ მომენტუმებია ვერც დავმალავდი მოსამართლეს და კონტროლის ვალდებულს ვეკითხები აი მე ვიცი თანხის თქვა მოძიების რაღაც გზები ეს არის ბანკი ადამიან შეუძლია ბანკიდან აიღოს თანხა ან რაღაც ხელფასის სახით ღებულობს ღებულობს დივიდენდის სახით შეუძლია ქონება გაასხვისოს მიიღოს გააქირაოს იჯარა ისეს ხო და სხვა ფორმა მე ფულის მიღებისა არ ვიცი განსხვავებით ამ ხელისუფლების უმრავლესობისა რომლებსაც ფაქტობრივად ნაკაჩ აღარი და ჩვენ მოსახლეობის ხარჯზე აქვს ქონება დაგროვილი სამართლის გასაგებია ხო არა და მე ვთქარი მიმითითე რა თანხა გაინტერესებს ახლა წარმომავლობა თუ 35000 შევწირე აგენ მაქვს 155000 ლარი და თან დაუფიქსე რომ მე კიდევ აპირებ 60000 უფლება აქვს კერძო პირს შეწიროს 35000 შეწიროს აპირებ აპირებ და ახლოს დღეებში მე უკვე დავუკავშირდი მევალეს და ვთხოვე რომ დროულად მომაწოდოს თანხა ნუ უნდა ველოდოთ რომ ახლოს მომავალში კიდე 125000 დაგაჯარიმები პრაქტიკა ერთ დაგაჯარიმებენ ამე თუ მათ იმდენად აბსურდულ მდგომარეობაში იგდებენ თავს, კაი დამაჯერებენ იყო, მაგრამ ჩვენ ამას უკვე სააპელაციოში გავასაჩივრეთ, არ შევარჩენთ. არ შევარჩენთ 18 თუ ეს სიამდვილეში რისთვისაა მიმართული, ეს ხო არ არის იმისათვის მიმართული, რომ თანხის ამოღებაზე და ამაზე იზრუნონ. რეალურად არის მოსახლეობის დაშინებისა, იმ იმედის გაჩენის საწინამძღვრე, რაც ბიზნესმენიშვილის პოლიტიკაში შემოსვლამ და მისმა პიროვნულმა დობამ და რეიტინგმა ქვეყნის მასშტაბით განაპირობა. მე ამა დაუბრუნდა
მოვხვდები თემას და მოსამართლეს ასევე ვკითხე. მე ვიყავი პარლამენტის წევრი. იქამდე მქონდა ეწეოდი სამეწარმეო საქმიანობას 2003 წლიდან შევწყვიტე სამეწარმეო საქმიანობა. ისევ ჩავერთე, ისევ იმიტომ ამბობ 98 წლიდან ჩართული ვიყავი პოლიტიკაში, იმ დროს სტუდენტობიდან მონაწილე ვარ ყველა იმ ქვეყნაში მოვლენებისა და ვეკითხები რომ ჩემი კოლეგები იგივე პიროვნები რომლებიც დარჩნენ უმრავლესობაში არიან მილიონერები და რატო გიკვირთ რომ ეს საარსებო მინიმუმი მქონოდა ის ადამიანები აი ვიტყვი დუმბაძესი ტყვით რომ ცაცალი კალოშები ჩემოვიდნენ პარლამენტში და დღეს არიან ბიზნეს მაგნატები და ისეთ ბიზნესებს ატრიალებენ ბარეულ შეშურდება და რატო გონიათ რომ სხვადასხვა ვიყავით სამი ყოფილი პარლამენტის წევრი წარმოდგენილი ამ დაკითხვის და დამნაშავეთა სტატუსში და არც ერთი არ იყო რატომღაც უმრავლესობის წევრი მე ვკითხულობ რატო შეიძლება მათთვის რომ მათ კონდეთ მილიონები და ჩვენ არ გქონდეს ელემენტარულად იმის შესაძლებლობა, რომ ელემენტარული შეწირულობა გავაკეთოთ იმ პარტიაში და იმ ორგანიზაციაში, სადაც ჩვენი სულიერი მორალური და ფიზიკური მდგომარეობით ვართ და ვაპირებთ, რომ შევცვალოთ ეს ხელისუფლება. ძალიან საინტერესოა, როგორც მე მგვდი, სასამართლო წარიმართა ისევ ისე, როგორც ყველა სხვა სასამართლო, არც ერთი თქვენი პროტესტი არ იყო დაკმაყოფილებული, არაფერი პირდაპირ, ნამდვილად 7 საათი განიხილავდა. თითქოს 7 საათი სერიოზული დრო არის, მაგრამ რას განიხილავდა? თქვენი საბუთები მიიღო ყურადღება. 7 საათი არ განიხილავდა თითოეულ ადამიანს, ადვოკატთან ერთად მოგეცა 7 წუთი. წარმოგვედგინა ერთკიცებულებები და ადვოკატს სიტყვა ეთქვა 7 წუთი, აი 7 ძალიან უყვარს ეთქვა 7 ციფრი და მე მგონი 7 ნომერ შემოხაზავს. საკუთარ სინდის დამაიც რო იყოს რაღაცაა გამართლებული ეს პიროვნება გიორგი მიქაუტაძე ახალგაზრდა ყმაწვილი 2011-ში დაიწყო მოსამართლე მუშაობა. მას წესი და რიგით ყველაფერი წინ უნდა კონდეს, ხო? მან გუშინწიდელი ამ გადაწყვეტილებით ფაქტიურად დაამთავრა თავისი მოღვაწეობა. მას მოსამართლის მანტია მისთვის არის შეუძლებელი რომ მან გააგრძელოს სასამართლოში მუშაობა. მე მინდა შევეხო ერთ-ერთ ხალბატონი იყო 65 წლამდე ასაკის და უთხრო დედა შულურად გეუბნებიო შეურაცხყოფას მომაყენებთ მომეუბნებით რომ მე დამნაშავე ვარ იმაში რომ ჩემი ქვეყანა მიყვარსო 4000 ლარი ქონდა შეწრულობა გაკეთებული და თქვა რომ მე ვწუხარ რომ მეტი არ მქონდა საშუალება იყო პედაგოგი მას ქონდა წარსული ესეთი შვენიერი ლამა ფიზიკურადაც აი მოსავალს ეუბნება რომ ნუ გამომიტან იმ განაჩენს რითაც მე ვამაყობ რომ ვარ საქართველოს მოყვარული ადამიანი და ამისათვის გავაკეთე ეს შეცრული და მოსავალს იყო აბსოლუტურად შეუვალი არა შეშინებული იყო მინდა გითხრათ ისე შეუვალი იყო შეშინებული როგორც კი რამე პიროვნება არგუმენტზე გადადიოდა ლაპარაკს ის ამბობდა რომ უკვე დრო დამთავრდა არანაირი პროცედურული დარღვევებით მიმდინარეობდა მთელი სასამართლო ხოლო საინტერესოა რომ ეს სახელმწიფო აუდიტის წარმომადგენელი გიორგი ამირანაშვილი რომელიც არის მოგელაძეს მოადგილე მთელი პროცესი ამ 7 საათის განმავლობაში იჯდა და იჩინოდა პიროვნება. მე ეჭიმახსო იყო ნარკოტიკული ზემოქმედების სხვებით და როცა ვკითხე რა გაცინებს, ელემენტარულად რა გაცინებს, ა პასუხი გავგეცი ჩემ მიერ წარმოდგენილ დოკუმენტაციაზე. თქვი რომ ან ეს დოკუმენტი მიუღებელი არ არის, საერთოდ არ ჩართულა არანაირად. ყველა 17-ვე პიროვნების შესახებ ვილაპარაკა ზუსტად წუთნახევარი, თქვა რომ რა წარმოადგენდა ეს არის. არა, ყველაზე ერთად თქვა წუთნახევარი საუბრობდა რომ წარმოდგენილი დოკუმენტაციას არ ეთანხმება. ყველას ერთად შეიძლება 17 ადამიანს მის მიერ წარმოდგენილ დოკუმენტაციაზე თქვა წუთნახევარში და ასე ჩამოაყალიბო და ასევე მინდა გითხრათ, თორსა მოსამართლე გამოვიდა გავიდა ამ 7 საათიანი პროცესის შემდეგ გამოეტანა განაჩენი. ზუსტად ალბათ იმდენი დრო დაჭირდებოდა ეს ციფრები გაემრავლებია 5-ზე. მე 15 წუთში გამოვიდა და წაიკითხა განჩი არა განჩინებაზე სახელი გვარები ჩამოთვალა და თქვა რომ ყველა აი ამ ფარხით ჩამოგირიგა ბითუმად საჟელები ისე რომ არც კი უთქვია რომ რა როგორ არის ეს გეუბნებით დრო დანიშნული მქონდა გავიდა იმდენი ხანი რომ მხოლოდ გადამრავლებით ისიც კალკულატორი ზებირა და მასაც და ახლა უნდა ვერ მოახერხა ძალიან დიდი მადლობა გიგა ბუკია ეროვნული მართლმსაჯულების თავისებურებებზე საუბრობდა და ბოლოს ტრადიციულად დღის სიტყვა დღევანდელ მატრიცაში
მიღწევაზე. თავისთავად სიტყვა მიღწევა მრავალ საკითხში შეიძლება მოერგოს, თუმცა ამ შემთხვევაში სპორტულ მიღწევას ვიგულისხმებ. ალბათ ხშირად მოგისმენია განსაკუთრებით სპორტის გუნდური სახეობების ეროვნული ნაკრებების ცნელებისგან. დაახლოებით შემდეგი შინაარსის ფრაზა: ბიჭები ყველაფერს გააკეთებენ, რომ მომავალ შეხვედრაში საქართველო ასახელონ. თვითონ სპორტსმენებიც არც ისე იშვიათად უსვამენ ხაზს, რომ მათი გამარჯვების მთავარი მიზანი ისევ და ისევ საქართველოს დიდების წარმოჩენაა. ცუდი არ არის, თუ კი ადამიანი სამშობლოზე ფიქრობს. თავისთავად საამაყოა, როდესაც ოლიმპიურ თამაშებზე ან მსოფლიო ჩემპიონატზე შენი ქვეყნის დროშას და ჰიმნს ათასობით ადამიანი ფეხზე დაუდგება. თუმცა მაინც სპორტის მთავარი მიზანი, რომელიმე ქვეყნის უპირატესობის დამტკიცებაზე მეტად ადამიანის ფიზიკური შესაძლებლობების ფარგლების გაფართოვებაა. ნებისმიერი რეკორდსმენი იქნება ეს ამერიკელი ფელფსი თუ იამაიკელი ბოლტი, მისი ნაციონალობისა და მოქალაქეობის მიუხედავად გმირია და არა იმიტომ, რომ საკუთარ ქვეყანას გაუთქვა სახელი, არამედ იმიტომ, რომ ყველას დაანახა თითოეულ ჩვენგანს ბევრად მეტის მიღწევა შეუძლია, ვიდრე თავად გონია. პარტიული სპორტი კი უკვე სრულიად აბსურდული ცნებაა. ასეთი რამ ერთხელ უკვე გავიარეთ. საბჭოთა სპორტსმენებს რა თქმა უნდა ჰქონდათ მიღწევები, მაგრამ თუ კი ვინმე ფიქრობს, რომ ამის მიზეზი მათი კომუნისტობა იყო, ესეც მიღწევაა, თუმცა ისეთი, რომლის გამეორების მსურველი ალბათ არავინაა. და გადასემის ბოლოს შეგახსენებთ, რომ თქვენი მოსაზრებები და იდეები შეგიძლიათ მარტივად მოგვაწოდოთ ელექტრონულ ფოსტაზე ან Skype-ზე მისამართებზე, რომელსაც ამ წუთებში ეკრანებზე ხედავთ. შევხვდებით ერთმანეთს ხვალ ზუსტად 10-ზე, 19-ზე მადრესაში. ნახვამდის.